18 დეკემბერს ფოთისნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლაში ფოთელი მოჭადრაკის სპორტის ოსტატობის კანდიდატის სოზარ ჩაჩიბაიას ხსოვნისადმი მიძღვნილი ბლიც ტურნირი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა სამეგრელოს რეგიონის 40-მდე მოჭადრაკემ მიიღო. ბლიც ტურნირში პირველი ადგილი დაიკავა გოჩა ჩაჩუამ, მეორე გიორგი გამზარდიამ, ხოლო მესამე გიორგი ღლონტმა. ვეტერანთა შორის საუკეთესო შედეგი ანახა გელა ღვამბერიამ, ხოლო 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის კი საუკეთესო კახაბერ კიზი იყო. დაიწყო სოზარ ჩაჩიბაიას სახელობის მემორიალი ბლიც ტურნირში, ჩატარდა 3 ტური და ვეცდები, რომ კარგი ასპარეზო კარგად და მაქსიმალურ შედეგი ვაჩვენე. ეს ტრადიციულად ვატარებთ ფოთელი მოჭადრაკის აღსანიშნავი სოზარ ჩაჩიბაიას ხსოვნისადმი მიძღვნილ საჭადრაკო ბლიც ტურნირს, რომელიც ყოველწლიურად იმართება უკვე მესამე წელია. მასში მონაწილეობს 40-მდე მოჭადრაკე, სხვადასხვა ასაკის მოჭადრაკე, მათ შორის საკმაოდ ძლიერი მოჭადრაკეები. ტურნირი დასრულდება დღეს და გამარჯვებული მოჭადრაკეები დაჯილდოვდებიან ფულადი ჯილდოებითა და ასევე საჩუქრებით. საპრიზო ადგილებზე გასული მოჭადრაკეები ფულადი პრიზებით, საჩუქრებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ.